მოგესალმებით, ტია ჯიზე. მომღერალი სოფო ნიჟარაძე იმ მანდილოსნა ვის რიცხვს ეკუთვნის, რომლებიც ასაკის მიუხედავად ყველგან დედასთან ერთად დადიან. სოფოს დედა ყველგან გვერდით უდგას და ასე მოხდა მაშინაც, როდესაც 2008 წლის აგვისტოს ომის დროს რუსეთში აწყობილი კარიერა ნიჟარაძემ მიატოვა და თბილისში დედასთან ერთად დაბრუნდა. ცოტა ხნის წინ სოფოს ცხოვრებაში მნიშვნელოვანი ეტაპი დადგა. ის თავად გახდა დედა და ქალიშვილს ალის მარია დაარქვა. მომღერალმა ამერიკაში იმშობიარა, სადაც 5-2 დედასთან ერთად გაემგზავრა. სოფო ინტერვიუებში ყვება, რომ მისთვის დედის გარეშე ცხოვრება წარმოუდგენელია. გადატვირთული გრაფიკის გამო ნიჟარაძე უამრავი საქმის მოგვარებას დედის დახმარებით ახერხებს. სოფოს დედა ქეთი ნიკოლაიშვილია, რომელიც პროფესიით ექიმია. როგორც იცით, სოფო ქართული მუსიკალური პროექტების ჟიურის წევრია, სადაც მას კულისებში მუდმივად გულშემატკივრობს დედა და ეხმარება. მომღერლის ოჯახის კიდევ ერთი წევრია სოფოს ძმა ირაკლი ნიჟარაძე, რომელიც პროფესიით იურისტია. რაც შეეხება სოფო ნიჟარაძის ორსულობას, ამ თემასთან დაკავშირებით უამრავი ჭორმართალი დაიწერა. ერთ-ერთი ასეთი კი გახლდათ ის, რომ სოფო ნიჟარაძე ორსულად იყო მიხეილ სააკაშვილისგან. ამ დრომდე ბავშვის ფოტო არ გამოუქვეყნებია და არც მის შესახებ გავრცელებულ ინფორმაციაზე გაუკეთებია კომენტარი. არც ჭორებს პასუხობს სოფო ნიჟარაძე და არც მიხეილ სააკაშვილი არ უარყოფს, არც ადასტურებს ამ ჭორს. მოგვიანებით პრაიმტაიმმა გადაწყვიტა, რომ ეს ამბავი გადაემოწმებინა. მიხეილ სააკაშვილის დედას დაუკავშირდნენ გიული ალასანიას, რომელმაც თქვა, რომ ამ ყველაფერზე თავად ბატონ მიხეილს უნდა დაკავშირებოდნენ და ის არაფერ შუაში არ იყო. გიული ალასანიას შემდეგ პრაიმტაიმი მიხეილ სააკაშვილის მამას ნიკოლოს სააკაშვილს დაუკავშირდა. ყვილია ეს ინფორმაცია იმ გოგოსაც ნუაყენებთ უხერხულ მდგომარეობაში. ეს ისეა სიმართლე, როგორც მე მეკუთვნის მთელი უკრაინის კურორტები. ჭორს რა გამოლევს უსაქმურ და ბოღმიან ხალხში. მის ოჯახში ყველაფერი კარგად არის, არაფერი არ მომხდარა, ამბობს მიხეილ სააკაშვილის მამა. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.